ევროკავშირის საქართველოსთან, მოლდოვასთან და უკრაინასთან ასოცირების ხელშეკრულების ხელმოწერის წინ განცხადებას ავრცელებს. Მაშინ ათქვამია, რომ შეთანხმებაზე ხელმოწერა მნიშვნელოვნად გაახმაურებს პოლიტიკურ და ეკონომიკურ კავშირებს ხელმომწერებს შორის. Უკვე ცნობილია, რომ ასოცირების ხელშეკრულების ხელმოწერა ბრიუსელში 27 ივნის ადგილობრივი დროით დილის 9 საათზე შედგება. Მას დაესწრება 28 ქვეყნის მთავრობის და სახელმწიფოს მეთაური, განაცხადა მაია ფანჯიკიძემ. Მაია ფანჯიკიძის თქმით, ბრიუსელში ასოცირების ხელშეკრულების ხელმოსაწერად გასამგზავრებელ დელეგაციას უხელმძღვანელებს პრემიერ-მინისტრი ირაკლი ღარიბაშვილი, რომელიც ხელს მოაწერს ხელშეკრულებას. დელეგაციაში წარმოდგენილი იქნება 4 მინისტრი. Ეს მინისტრები არიან საგარეო საქმეთა მინისტრი მაია ფანჯიკიძე, ევროპულ და ევროატლანტიკურ სტრუქტურებში ინტეგრაციის საკითხებში სახელმწიფო მინისტრი ალექსი პეტრიაშვილი, ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების მინისტრი გიორგი კვირიკაშვილი და იუსტიციის მინისტრი თეა წულუკიანი. დელეგაციაში არ იქნება საქართველოს პრეზიდენტი გიორგი მარგველაშვილი. ევროკავშირთან საქართველოს ასოცირების შეთანხმების რატიფიცირებას ლატვიის პარლამენტი 3 ივლისს მოახდენს. ამის შესახებ ევროპულ და ევროატლანტიკურ სტრუქტურებში ინტეგრაციის საკითხებში სახელმწიფო მინისტრმა ალექსი პეტრიაშვილმა ლატვიის თავდაცვის მინისტრ რაიმონდ ვეიონისთან შეხვედრის შემდეგ განაცხადა. Процедурис მიხედვით ევროკავშირთან საქართველოს ასოცირების ხელშეკრულების რატიფიცირება ევროკავშირის 28 სახელმწიფომ უნდა მოახდინოს. 27 ივნისს ჩვენ ხელს ვაწერთ ევროკავშირთან ასოცირების შეთანხმებას და ამნაბიჯით გადავდივართ ურთიერთობების თვისობრივად სრულიად ახალ ეტაპზე. Ამის შესახებ საქართველოს პრემიერ-მინისტრმა ირაკლი ღარიბაშვილმა რუმინეთის, მოლდოვის, ჩეხეთისა და სერბეთის პრემიერ-მინისტრებთან ერთად გამართულ პრესკონფერენციაზე განაცხადა. მან მადლობა გადაუხადა რუმინეთის პრემიერ-მინისტრ ვიქტორ პონტას ევროატლანტიკური ინტეგრაციის გზაზე საქართველოს მტკიცე მხარდაჭერისთვის და ხაზი გაუსვა ორ ქვეყანას შორის არსებულ კულტურულ-ისტორიულ ურთიერთობას. 19 ივნის ევროკავშირის წარმომადგენლობამ სამწუთიანი ფილმების ფესტივალის გამარჯვებულები დააჯილდოვა. Ორ ასაკობრივ კატეგორიაში 6 გამარჯვებული გამოვლინდა. გამარჯვებულები ჟიურის წევრებმა, მწერალმა დათო ტურაშვილმა, ჟურნალისტმა აკაკი გოგიჩაიშვილმა და ევროკავშირის ელჩის მოადგილემ ბორის იაროშევიჩმა სხვადასხვა ტექნიკით დააჯილდოვეს. კონკურსის მონაწილეებს მობილური ტელეფონით უნდა გადაეღოთ სამწუთიანი ფილმი და შემოქმედებითი მიდგომით გაეშუქებინათ ევროკავშირის მიერ დაფინანსებული ერთიან რამდენიმე პროექტის საქმიანობა და მათი გავლენა საზოგადოების ყოველდღიურ ცხოვრებაზე. Კონკურსში სულ 41 ნამუშევარი მონაწილეობდა. კონკურსის თითოეულ მონაწილეს სერტიფიკატი გადაეცა.